გამარჯობათ, თქვენ უყურებთ დასუტევი საინფორმაციო გამოშვებას ახალ ამბებს სალომე კანდელაკი გაგაცნობთ. Gundi romelic dres khelisuflebashia kvavat shemzlia iturtos da astios kveqnis martvis pasukhis mgebloba, tumtsa aravina im iluziis tqoobashi rom qolaperi dalagda da problemebi ar arsebobs. Amis shesakheb kartuli otsnebis tavchdomare Bidzina Ivanishvilma partiis majoritarobis kandidatebis tsardgenisas ganatsxada. Misive tkmit khelisuflebashi qopnis ganmalobashi kartuli otsnebis gundma qana bevri mimartulebit tsinzatsia. Ჩვენი საბოლოო მიზანი გახლავთ ეკონომიკურად ძლიერი ევროპული და რაც მთავარია სამართლიანი სახელმწიფოს მშენებლობა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების წარდგენისას განაცხადა. როგორც გახარიამ აღნიშნა, ქვეყანაში ჯერ კიდევ ბევრი პრობლემაა გადასაწყვეტი, რაც მართველ გუნდს კარგად ესმის. Ჩვენ ვართ გუნდი, რომელიც მუდმივად უსმენს ხალხს, გრძნობს მის მაჯის თემას და საზოგადოების მოთხოვნებს რეალობის შესაძლებლობების ფარგლებში ყოველთვის ადეკვატურად პასუხობს. ამის შესახებ ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა კახა კალაძემ პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატების წარდგენისას განაცხადა. Როგორც კალაძემ სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა, ქვეყნის მშენებლობის პროცესში ახალგაზრდების ჩართულობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Პარტიის გენერალური მდივანი მიიჩნევს, რომ ისინი არამხოლოდ მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე გაიმარჯვებენ, არამედ გაიმარჯვებენ თითოეული მოქალაქის პრობლემებზე. Ქართული ოცნება საზოგადოების წინაშე წარსდგება კარგად გააზრებული ქართული ეკონომიკის გაძლიერებისკენ, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის განმტკიცებისკენ მიმართული პროგრამით და იმგვარი კამპანიით, რომელიც ქვეყნის წინსვლასა და განვითარებაზე იქნება ორიენტირებული. ამის შესახებ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა ირაკლი კობახიძემ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების წარდგენისას განაცხადა. Როგორც კობახიძემ აღნიშნა, ის დარწმუნებულია, რომ მოქალაქეები კიდევ ერთხელ გააკეთებენ არჩევანს ქვეყნის წარმატებული მომავლის ქართული ოცნების ასარგებლოდ. Ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით მართველ გუნდს სჯერა, რომ ქართველი ხალხი კვლავ გამოიჩენს მაღალ მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობას და გააკეთებს სწორ არჩევანს 2020 წლის არჩევნებზე. Როგორც ტიკარაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, ქართული ოცნება დარწმუნებულია, რომ მოსახლეობა მოლოდინს არ გაუცრუებს. Partia ქართული ოცნება დემოკრატიულმა საქართველომ ქვეყნის მასშტაბით მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. Წარდგენასთან დაკავშირებული ღონისძიება კონალო გამაჯანსაღებელი კომპლექსის ბიოლის ტერიტორიაზე გაიმართა. Უფრო კონკრეტულად, საქართველოს 30 საარჩევნო ოლქში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები იქნებიან დავით სერგენკო თბილისი, საბურთალო ნოდარ ტურძელაძე თბილისი, ვაკე ლევან კობიაშვილი თბილისი გლდანი, სოზარ სუბარი თბილისი სამგორი, კახა კახიშვილი თბილისი ისანი, ბექაოდი შარია თბილისი მთაწმინდა კრწანისი, მიხეილ ყაველაშვილი თბილისი ნაძალადევი, გია ვოლსკი თბილისი დიდუბე ჩუღურეთი, შალვა კერესელიძე მცხეთა, დუშეთი თიანეთი ყაზბეგი, ირაკლი ქადაგიშვილი თელავი, ახმეტა ყვარელი ლაგოდეხი, დავით სონღულაშვილი გურჯაანი, საგარეჯო სიღნაღი დედოფლისწყარო, ნინო ლაცაბიძე რუსთავი, ზაურ დარგალი მარნეული გარდაბანი, გოგინე შველიანი ბორნისი, დმანისი თეთრიწყარო, წალკა გიორგი ხოჯევანიშვილი გორი კასპი, დავით დუგლაძე ხაშური ქარელი, ანტონ ობოლაშვილი შვილი ახალციხე ადიგენი ბორჯომი ასპინძა, სამველ მანუკიანი ახალქალაქი ნინოზმინდა ზაზალომინაძე ქუთაისი პაატა, კვიჟინაძე საჩხერე ჭიათურა ხარაგაული ბეჟან წაქაძე ზესტაფონი ბაღდათი თერჯოლა ტყიბული გივი ჭიჭინაძე სამტრედია წყალტუბო ვანიხონი გოჩა ენუქიძე ამბროლაური ონი ცაგერი მესტია ლენტეხი ირაკლი ჩიქოვანი ზუგდი ალექსანდრე მოწერელი აბაშა მარტვილი წალენჯიხა ჩხოროწყო ასე ჩიგოგიძე ოზურგეთი ლანჩხუთი ჩოხატაური რესან კონცელიძე ბათუმი ზაალ მიქელაძე ქობულეთი აზორ ბოლქვაძე ხულო შუახევი და ქედა. Ფიქრობ, რომ თავი არის არა კონკურენტთან პაექრობაზე დროის ხარჯვა, არამედ იმაზე კონცენტრირება და ფოკუსირება, თუ რით შეგიძლია დაეხმარო და მხარში ამოუდგე შენ სამორჩეველს. ამის შესახებ ჟურნალისტებს ქართული ოცნების საბურთალოს ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატმა დავით სერგენკომ განუცხადა. მისი თქმით, წინასაარჩევნო პროცესი არის სპეციფიკური და აქტიური. Ნაციონალური მოძრაობის წევრი სალომე სამადაშვილი აზერბაიჯანული მედიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან განმარტებების გაკეთებას ითხოვს. მისი თქმით, თუ გავრცელებული ინფორმაციის დამადასტურებელი ფაქტები არსებობს, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველო არ ღო საერთაშორისო ვალდებულებებს, მეორე მხრივ კი ხელისუფლება რუსეთს დავალებების შესრულებაზე უარს ვერ ეუბნება. შეგახსენებთ, აზერბაიჯანული გამოცემის ინფორმაციით საქართველოს გავლით სომხეთში აზერბაიჯანის წინააღმდეგ განკუთვნილი ნაღმთყორცნები ჩაიტანეს.
Eutos Parlamentul Asambleis prezidenti Gigi Tseretelu Somkhetis Parlamenti spikeris Arerat Mirzoyans telefonit esaubra. Rogorc partia Evropuli Sakartvelodani uzlobian saubari sheeho Azerbaijans Somkhetis sazvarze momkhtar shetakebas da shemdeg vitarebas. Somkhetis Parlamenti spikeris ganzkhadebit amjamat aktivuri samkhetro mokmedebebi ar mimdinareobs, tumtsa gargouli dargoebebi fiksirdeba. Misi ganzkhadebit mnishvnelovania saertashoriso organizatsiebisa da განსაკუთრებით ეუთოს როლი ცეცხლის სრული შეწყვეტისა და მოლაპარაკებების გაგრძელების საქმეში. Გიგი წერეთელმა აღნიშნა, რომ დაუშვებელია სამხედრო მოქმედებების განახლება და რაც მოხდება აზარალებს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პერსპექტივას და საფრთხეს უქმნის რეგიონის უსაფრთხოებას. Პარტიის ინფორმაციით წერეთელმა წუხილი გამოთქვა შეტაკებების შედეგად დაღუპულთა და დაჭრილთა გამო. Მისი განცხადებით ეუთოს მინსკის ჯგუფი და სპეციალური წარმომადგენელი მუდმივ კონტაქტზე არის მხარეებთან მათი მანდატის ფარგლებში ახორციელებენ მოქმედებებს სიტუაციის დეესკალაციისა და მოლაპარაკებების გასაგრძელებლად. Caremos datuisa da soplis meuneobis ministrul Levan Davitashvili ghvinis laboratoriashi akhal parametrebze danergil kulevebs gaetsno amis shesakheb caremos datuisa da soplis meuneobis saministrodani uzgebian. Mati informatsiit kharisghis kontrolis gadzlierebis miznit laboratoria dzvira dghirebuli aparaturit maspektrometri IRM-sit aghichurva da qurdzniseuli tsarmoshobis alkoholuri sasmelebis stabiluri izotopebis tanapardobabze shemozmeba daitsqo. Საქართველოში კორონავირუსის 11 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ჯამში ინფიცირებულთა რაოდენობა 1039-მდე გაიზარდა. Ამის შესახებ ინფორმაცია მთავრობის სპეციალურ ვებგვერდზეა განთავსებული, რაც შეეხება გამოჯანმრთელებულებს, მათი რიცხვი ერთით გაიზარდა და 9-ს შეადგენს. უცხოეთიდან სამკურნალოდ გადმოყვანილია საქართველოს 41 მოქალაქე კორონავირუსის შედეგად. Ქვეყანაში 15 პაციენტი გარდაიცვალა კარანტინის რეჟიმში, 5687 მოქალაქე იმყოფება სტაციონარში, მეთვალყურეობის ქვეშ კი 22 პირი. Infecțiuri savad opus clinicuri directoris Marina Zugbaias განცხადებით coronavirusit infecțirebis 11 ახალი დადასტურებული შემთხვევიდან 4 სატვირთო ავტომობილის მძღოლია, ხოლო დანარჩენი 7 დადასტურებულ შემთხვევებთან კონტაქტია. Რაც შეეხება უშუალოდ ინფექციურ საავად ყოფოს ეზუგბაიას თქმით, მათ კლინიკაში მოთავსებული 1 პაციენტი გამოჯანმრთელდა, ხოლო 5 ახალი შემთხვევა დაემატათ. მთლიანობაში კი კლინიკაში კორონავირუსით ინფიცირებული 23 პაციენტი მკურნალობს. Გადაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Brüsselში სამდღიანი ინტენსიური მოლაპარაკებების შემდეგ ევროკავშირის ლიდერები კორონავირუსით დაზარალებული ეკონომიკის აღდგენისკენ მიმართული მასშტაბური სტიმულირების ფონდის შექმნის თაობაზე კვლავ ვერ შეთანხმდნენ, ამიტომ სამიტი დღესაც გრძელდება. Როგორც ევრონიუსი წერს, ევროპელმა ლიდერებმა მოლაპარაკებები ორშაბათ დილით ადრე შეწყვიტეს და აპირებენ, რომ მსჯელობა შუა დღიდან ისევ განაახლონ. 27 ევროპული სახელმწიფოს ლიდერი ბრიუსელში 1 ტრილიონ ევროზე მეტი მოცულობის ევროკავშირის 7-წლიან ბიუჯეტს განიხილავს, ასევე ქვეყნები კორონავირუსით დაზარალებული ეკონომიკის გაჯანსაღებისკენ მიმართული ფონდის შექმნაზე მსჯელობენ, თუმცა ფინანსურ საკითხებს ევრობლოკის შიგნით აზრთა სხვადასხვაობა. კვირას ევროსაბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა ლიდერებს მოუწოდა უთანხმოება გვერდზე გადადონ. Chinechi 6-tviani pauze shemde kinoteatrebi ixsneba, amis shesakheb informatsias BBC avtseleps. Gamotsemis tsnobit kinoteatrebshi gargouli shezghudvebi dazes da magalitad, rogorc kinoteatrebis tanamshomlebi, aseve mokhalakheebi valdebulebi arian pirpadebi ataron. Garda amisa kinoteatrebi filmebis raodenobas 50%-it amtsireben da maqurebli darbazebis mkholod 30%-i sheeseba. Tsnobisatvis koronavirusit epidemiis gamo Chinechi kinoteatrebi 23 ianuridan dakhoruli iqo. Მონაცემებით ჩინეთში კორონავირუსის 83682 შემთხვევა დადასტურებული, აქედან გამოჯანმრთელებულია 78799, ხოლო დაღუპულია 4624 ადამიანი. Სომხეთში ბოლო დღეღამეში კორონავირუსის 104 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და დაინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 34981-მდე გაიზარდა. Ამის შესახებ ინფორმაცია სომხეთის ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრი ავრცელებს. მათი ინფორმაციით გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყანაში COVID-19 კიდევ 9 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და დაღუპულთა საერთო რიცხვი 650-მდე გაიზარდა. ბოლო მონაცემებით სომხეთში კორონავირუსით დაინფიცირებული 23502 პაციენტი გამოჯანმრთელდა, 10620 ადამიანს კი მკურნალობა ამჟამად უტარდება.
Hong Kong-ის ლიდერი კერი ლამი აცხადებს, რომ რეგიონში ეპიდემიოლოგიური ვითარება კრიტიკულია და კონტროლს აღარ ექვემდებარება. ამის შესახებ ინფორმაციას BBC არცელებს. ჩემი აზრით, სიტუაცია კრიტიკულია და არაფერი მიანიშნებს იმას, რომ ვითარება კონტროლდება, განაცხადა კერი ლამმა. მისივე თქმით, ვირუსის გავრცელების შესაჩერებლად დამატებითი შეზღუდვების დაწესება იგეგმება, მათ შორის დახურულ სივრცეებში პირბადეების ტარების ვალდებულება და საჯარო მოხელეების ნაწილის დისტანციურ სამუშაო რეჟიმზე გადასვლა. Აღსანიშნავია, რომ წინა კვირაში ჰონგ-კონგში გარკვეული შეზღუდვები უკვე დაწესდა და დაიხურა ბარების, სპორტული დარბაზები, ღამის კლუბები და საზოგადოებრივ ტრანსპორტში პირბადის ტარება სავალდებულო გახდა. ცნობისათვის, გასული დღის განმავლობაში ჰონგ-კონგში კორონავირუსის 108 ახალი შემთხვევა დადასტურდა და ინფიცირებულთა რაოდენობამ 1900-ს მიაღწია. Americașii ert dregameșii coronavirusul 60.000-ამდე ახალი შემთხვევა გამოვლინდა და დაინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 3.762.081 აღწევს. Შესაბამის მონაცემებს სააგენტო Reuters-ი John Hopkins-ის უნივერსიტეტზე დაყრდნობით ავრცელებს. Ამავე ინსტიტუტის მონაცემებით, კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვმა ამერიკაში 140.974-ს მიაღწია. Ეს გახლავთ ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია, მე გემშვიდობებით ნახვამდის.